არა მე კი ვიცახი რომ სადაც ვოხდები რომ უნებაზესია და ვიყარდება ეს ქალაქი და მოკლედ ახალაგის გარეშე მე აღარ შემიძლია და ასეშემდეგ და ასეშემდეგ მაგრამ აი ხა როგორ შეიძლება ეს ყველაფერი არ შეგიყვარდეს არ მოგეწონოს და რა თქმა უნდა არ გაგიჩნდეს სურვილი იმისა რომ აი აქ ერთხელ კი არა კიდე ერთ მილიონჯერ უკან დაბრუნდე რა თქმა უნდა ხა ქალაქის მასშტაბებს ვერ ვაცნობიერებ და შესაბამისად ვერც და არც ვილაპარაკებ მასშტაბებზე აი ძალიან ლამაზი ქალაქია საკმაოდ ხალხმრავალი შენობებიც ერთი მეორეზე ლამაზი ჯერ ეხლა და ეხლა სწავლობ და ვიწყებ მოკლედ აქაური ტრადიციების გაგებას ყველგან ანუ ამედიც ისეთია ავსტრიისგან განსხვავებით რომ სურვილი გიჩნდება გარეთ გამოხვიდე და რაც შეიძლება უფრო ბევრი იარდაიარო ხა შენობები რა რა არის ნამდვილად არ ვიცი და მე თვითონაც პირველად ვხედავ რეალურად და ახ თქვენც ნამდვილად ვერ აგიხსნით უბრალოდ აი ეს ჩემსავით და ათვარიანეთ ახლა თქვენც ეს ყველაფერი აი რა მე უკვე მე ხუთეთ და მეათეთ მოხვდები ამ ადგილას მე აუცილებლად მეცოდინება უკვე აქ საშობაო დღესასწაულები იგეგმება როგორც ძახიან 25 დეკემბრიდან აქ დეკემბერს აქ რაღაცა ძალიან ძალიან ლამაზი სანახაობებია და გადაკეტილია როგორც ხედავთ აქ მანქანები არ დადიან აი ამ ტერიტორიაზე არ შემოდიან მხოლოდ და მხოლოდ ველოსიპედები და ფეხით მოსიარულე ადამიანები ეს არის ერთ-ერთი ქუჩათ თაგანი